შეიძლება დღის წესრიგი გიახსნათ. მე უნიშნავანეს დღის წესრიგი. ხუთ ერთი წუთი. დღის წესრიგი ახსნი როგორ იცი? ნახე როგორ არის ახლა გადაცემაში როგორ ხდება, აი ეს შემიძლია ახსნა. ვილაპარაკებთ ერთ თემაზე, მე ვილაპარაკებთ მეორე თემაზე. მე მაინტერესებს თუ გაქვს დაგეგმილი, არა, მიწაზე ც არ არის ეკა. ც არ არის. ამაშიც არის საქმე, რომ ც მიწა ც არის მიწა. არ უთხეს არ გავცეთ. არა, სუხი და მიწა. მე მაინტერესებს, მე ვარ მოსული ამისთვის, ნახე? მე არ ვფიქრობ, რომ ასეულობ ჰექტარი მიწა არის ც და ამიტომ ვარ მოსული, იმიტომ რომ მართალი გითხრათ, ჩემ ამომრჩეველს უპირველესად მიაჩნია მიწის თემა და ვკითხულობ ხომ აგობლება ვილაპარაკებ მიწაზე აუცილებლად ამ მიწაზეა კონფლიქტი და ვილაპარაკებ ჭაბურღილებზე და რაღაცა რაზეც მოვაც მათ შორის მიწაზე მათ შორის არ არის ახლა კიდე ვერ თანხდებით ამაზე უმნიშვნელოვანესია ეროვნული გადაჭრა არა გეთანხმებით რომ მიწაზე მოდით ვიცა მათ შორის არის არა არა რა ვაინტერესებს მიწის ძბრა უფრო უმნიშვნელოვანია თუ მიწა პირველ რიგში არა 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 არიან ხოვე აბა ეს რა არის პროტესტი რაზეა მიწის ძვრა უმნიშვნელოა პროტესტი რაზეა მე რა მაინტერესებს მე შენ გეკითხები პროტესტი რაზეა პროტესტი რაზეა მოთხოვნები წაკითხული გაქვს რიონის ხელში არა რა თქმა უნდა ნომერ პირველი მოთხოვნა რა არა გაქვს წაკითხული რომ მიწის ძვრა მოთხოვნებში არ წერია პირველი რა წერია და ეს საუბარი პირველი წერია მიწის საკითხი და ამის გასარჩევად მოვედიებ და თუ არ გაარჩევ წავალ ხვალმა კრება და ძალიან ბევრი საქმე მაქვს მართლა ისურებ აქ უსაქმური არავინ არ არის ანა ნახე რიონის რიონის ხეობის პროტესტის მოთხოვნებში არის ეპიცენტრი სასაგებია მაგრამ არ აკრაკებ რიონის ხეობის მოთხოვნებს მაგ უფლება ვიკითხო მიწაზე საერთოდ ვილაპარაკებთ თუ ჩემ დროსაც დაუძლო გეოლოგებს და სეისმოლოგებს ჩემს საყვარელო ყველა ღელავ იმიტომ რომ ვილაპარაკებ